აი ინფრასტრუქტურის კუთხით აი თელი დატვირთვით მუშაობთ რა. აი არ არის შეფერხება, გზა იწმინდება, ხრეშად, მარილი იყრება. აი დასუფთავისის ორგანიზებულად კი ახლა არცი აი სახაზო პერიოდში იმდენად დამშვენებლები იყვნენ, აი შუადღისით ვერ გამოყვანდა ეს მანქანები. ყველა აი ტექნიკა ვერ გამოყვანდა რა ის ურნები ისე მალე ივსებოდა ნაგვით რომ მიხდებოდა ხომ ღამე და დღე-დაღამე მუშაობა და აი ხოგე რაც შეგვეძლო მაქსიმალურად ესე იგი დატვირთული ვიყავით და დაანღო იწმინდება გზა ახლა პარკინგის ადგილები და კი იმდენად დიდი მოძრაობა იყო რომ ადგილ მანქანების ტევა რო აღარ იყო ეს გრეიდერები იმდენად ვეღარ ხვეტანდნენ და ჩნდებოდა პატარა ორმოები ხომ და იქ იწოდა უკმაყოფილოდ მე ღამე მუშაობდა ეს სპეცტექნიკა მუშაობდა რომ ვცდილობდით რომ ესე იგი გაგვესწორებია და გაგვეკეთებია და სასწრაფოდ მოგეგვარებია ამ მაკუთხით ესე იგი ეს ყველაფერი რა ვიტყვია